나라 같이 생각합니다. 자마타리오 მოგესალმებით. დღეს ვაგრძელებთ ლელოს წარდგენის სერიას, სანამ არაჩვეულებრივ ჩვენ ახალ შემეურთებულ წევრებს გაგაცნოთ, მით და ერთი განცხადება გავაკეთო. ქართული პოლიტიკა ოცნების ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით შედის სამწუხაროდ უპერსპექტიობაში იმ გადაწყვეტილებით, რომელიც მათ გუშინ მიიღეს, რომელთაც მათ წაართვეს ჩვენ საზოგადოებას ნორმალური პოლიტიკური განვითარების შესაძლებლობა. შესაბამისად, არის ძალიან დიდი წინააღმდეგობა ამის მიმართ და ეს წინააღმდეგობა გაგრძელდება, ყველაფერი გაგრძელდება იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა დაბრუნდეს იმ განვითარების გზაზე, რომელიც მას ეკუთვნის, და შესაბამისად მთელი ჩვენი ძალისხმევა მიმართული იქნება ჩვენ თანაგუნდელებთან ერთად, ჩვენ თანამოაზრეებთან ერთად მიმართული იქნება იმისაკენ, რომ ქვეყანაში განვითარდეს დემოკრატიული ინსტიტუტები, ქვეყანას მიეცეს პროპორციული არჩევნებით არჩევის საშუალება, ჩვენ ამომრჩეველს, ჩვენ მოქალაქეებს მიეცეთ კონკურენტულ უნარიან მდგომარეობაში აირჩიონ ის პარტიები, რომლებიც მათ ინტერესს გამოხატავენ საკანონმდებლო ორგანოში, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის მნიშვნელოვანი არა მარტო იმიტომ, რომ მრავალპარტიული სისტემა მივიღოთ, არამედ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანამ გაარკვიოს თავისი ორიენტაცია. ქვეყანამ გაარკვიოს თავისი დასავლური ორიენტაცია, დადგეს მყარად ამ მიმართულებით და შესაბამისად განავითაროს ეკონომიკა, დაძლიოს უმუშევრობა, დაძლიოს ის სიღატაკე, რომელშიც ბოლო 8 წლის განმავლობაში ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა მართველმა პარტიამ ჩააგდო ჩვენი მოსახლეობა. ეხლა მე მინდა წარვადგინო ჩვენი ახალი წევრები, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ლელო არის ის პლატფორმა, სადაც ჩვენ ახალი წევრები გვერდებიან, სხვადასხვა შეხედულების ადამიანები, თავისუფალი ადამიანები, ადამიანები, რომლებმაც თავისი საქმე, თავისი თავი დაამტკიცეს, თავისი პროფესიონალიზმით, თავისი საქმიანობით, და ჩვენ ქვნით იმ ადგილს, სადაც ეს ადამიანები ერთი იდეის გარშემო იქნებიან გაერთიანებული, და ამ იდეას ჰქვია ეროვნული თანხმობა, ამ იდეას ჰქვია საქართველო. ჩვენ არ გვეშინია შიდა დისკუსიის პირიქით მივესალმებით სხვადასხვა აზრებს, იმიტომ რომ ჭეშმარიტება იბადება კამათში, ჭეშმარიტება იბადება აზრთა ჭიდილში, და ეს აზრთა ჭიდილი და ეს იდეების გაცვლა იმ პლატფორმაზე, რომელიც ჩვენ შექმნით, ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიზანს: გავერთიანდეთ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო იყოს ძლიერი, იყოს წარმატებული და იყოს ისეთი, რომელიც დასაბამს მიცემს, შეუქცევა დასაბამს მიცემს ჩვენი ქვეყნის წარმატებას, ჩვენი თითოეული მოქალაქის წარმატებას. და სწორედ ჩვენი ლოზუნგი არის ის, რომ ჩვენი მიზანი არის ადამიანი, და ადამიანი არ არის საშუალება. კიდევ ვიმეორებ, მიზანი არის ადამიანი, მისი ბედნიერება, მისი ღირსეულის დასაქმება, მისი უზრუნველყოფა კარგი განათლებით, კარგი ჯანმრთელობის სისტემით, მისი უზრუნველყოფა იმით, რომ იყოს დაცული, იყოს სტაბილური განცდა ჰქონდეს ამ ქვეყანაში ცხოვრების. აი, ეს არის ჩვენი მიზანი. ხოლო ის, რაც გუშინ მოხდა, ეს არის ისე იმ პოლიტიკის გაგრძელება, რაც ჰქვია ადამიანის გამოყენება საშუალებად. ისინი იყენებენ ადამიანს საშუალებად იმისათვის, რომ შეინარჩუნონ თავიანთი სკამები და შემდგომ თავზე მოგვახვიონ თავიანთი უნარობა, თავიანთი უპერსპექტიობა. ამას არ შევეგუებით. არ შევეგუებით აი ესეთ ადამიანებთან ერთად, ესეთ ახალგაზრდებთან ერთად, იმ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენ გვიერთებიან. აი ეს მოხდება, ლელო იზრდება, წარმოდგენაც კი არა აქვთ. ჩვენ ოპონენტებს მინდა მიმართო, თუ რამდენი ვართ უკვე, ორ თვეში რამდენი ვართ, და დაგანახებთ ჩვენ ძალას. ეს ძალა იქნება ყველას გაერთიანება იდეის გარშემო, და ეს იდეა და ეს გაერთიანება, ამ გაერთიანებას აქვს ერთი სახელი, ამას ჰქვია საქართველო. მე მინდა ეხლა წარვადგინო არაჩვეულებრივი ჩვენი
წევრები, ახალი წევრები, ახალგაზრდები, რომლებმაც საქართველოსში და მის პარლამენტის გარეთ მიიღეს ძალიან სერიოზული განათლება, იშრომეს, იღვაწეს და დღეს უკვე ჩვენი თანაგუნდელები არიან. მე მიხარია, რომ მათი თანაგუნდელი ვარ. პირველი მინდა წარვადგინო გრიგოლ გეგელია. პოლიტიკური თეორიის დოქტორის ხარისხი მან მოიპოვა ევროპის უნივერსიტეტში. იდეების ისტორიის მაგისტრის წოდება მიენიჭა ლონდონში, UCL-ში. ისტორიის ბაკალავრიატი დაამთავრა ბრისტოლის უნივერსიტეტში. კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორი, მიწვეული ლექტორი საქართველოს უნივერსიტეტში, ჯიპაში, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. გრიგოლი წლების განმავლობაში იყო პოლიტიკური კომენტატორი. 2009 წელს კენჩი იყრიდა თაწმინდის შუალედურ არჩევნებში დამოუკიდებელ კანდიდატად. ირაკლი კუპრაძე, საჯარო სამართლის იურისტი, სამოქალაქო აქტივისტი, წლების განმავლობაში იბრძოდა სხვადასხვა სოციალურ საკითხებზე. განათლების რეფორმა, შრომის უფლებები, მწვანე პოლიტიკა, იყო სხვადასხვა სტუდენტური მოძრაობის თანადამფუძნებელი და ლიდერი. ჯოზეფი წარმოშობით დიდი ბრიტანეთიდანა, განათლებით აღმოსავლეთმცოდნეა, მუშაობდა ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, საქართველოში ჩამოვიდა 2012 წელს და დააფუძნა ინგლისური ენის სწავლების ცენტრი. წლების განმავლობაში ჯოზეფი აქტიურად იყო ჩართული ურბანულ აქტივიზმში, მუშაობდა არასამთავრობო ორგანიზაციის IRF-ით პროექტის კოორდინატორად. რადიო ჯიპაში მიყავდა ორი გადაცემა, მათ შორის ქართულ ენაზეც. აქ მინდა აღნიშნო, რომ ჯოზეფი საუბრობს არაჩვეულებრივ ბრწყინვალე ქართული ენით და მე მინდა პირადად მას მადლობა გადაუხადო ჩვენი კულტურის, ჩვენი ენის დაფასებისთვის და პოპულარიზაციისთვის. 2017 წელს ჯოზეფი თვითმმართველობის არჩევნებში იყრიდა კენჩს საკრებულოს დამოუკიდებელ კანდიდატად და მიიღო 14%. ესაც აღსანიშნავია, რომ აი ესეთ წარმატებას მიაღწია მან დამოუკიდებლად. ეკატერინე დიასამიძე, კულტურულ ანთროპოლოგიის დოქტორი, მუშაობდა ქართულ საეკლესიო გალობის თემაზე, იყო კლასიკური მუსიკის რადიო მუზას პროგრამების ხელმძღვანელი დაარსების დღიდან. ევროპის მაუწყებელთა კავშირში წლების მანძილზე წარადგენდა საქართველოს, მოგვიანებით საცხოვრებლად შეერთებულ შტატებში გადავიდა. დღეს ეკატერინე დაბრუნდა საქართველოში, აქტიურად არის ჩართული ჩვენი ქვეყნის საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში და ამავე დროს იგი არაერთი სამეცნიერო სტატიის ავტორიც გახლავთ. ცოტნე ჭანტურია, დაიბადა სოხუმში, სწავლობდა თესეოში სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე. ევროპის ცოდნეობის მაგისტრის ხარისხი მოიპოვა გერმანიის ფლენბურგის უნივერსიტეტში, ამჟამად უნგრეთის კონვინუსის უნივერსიტეტში პოლიტიკურ მეცნიერებათა ფილოსოფიის დოქტორანტია. იკვლევს ცივი ომის ისტორიას გორბაჩოვის პერიოდში, ცოტნე გორბაჩოვის პერიოდში იკვლევს ამ მონაკვეთს. ცოტნე არის საქართველოს უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი და უნგრეთის ცივი ომის კვლევის ცენტრის ასოცირებული მკვლევარი. ქეთევან მურღულია, პოლიტიკის მეცნიერებათა მაგისტრი, სოციოლოგი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და სილესიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, მედია მკვლევარი დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტში, მუშაობდა არასამთავრობო სექტორში მრავალი მიმართულებით, იყო საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის მენტორი. 2018 წლიდან არის საქართველოს ახალგაზრდა ელჩი ევროკავშირში. ოთარ დავითაშვილი, პოლიტიკის მეცნიერი, მკვლევარი, სამოქალაქო აქტივისტი რუსთავიდან, მუშაობდა ურბანულ და მწვანე საკითხებზე. ვაჟა დარჩია, პოლიტიკის მეცნიერი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, სამოქალაქო აქტივისტი, წლების განმავლობაში ჩართულია შრომის, ეკოლოგიის, სოციალური საკითხების ბრძოლის პროცესში. ირაკლი აბაშიძე, ჟურნალისტიკისა და მასობრივი მაუწყებლობის ფაკულტეტი დამთავრებული აქვს ნიუ-იორკში, ნიუ-ჯერსიში, იყო აფხაზეთის ხმის საზოგადოებრივი მაუწყებლის და ტევე-პირველი ჟურნალისტი, ჩართულია სამოქალაქო აქტივისტში, ამჟამად სწავლობს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პოლიტიკის პროგრამაზე. მარიამ ხვედელიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ტექნოლოგიებისა და განათლების ფაკულტეტის სტუდენტი, სამოქალაქო აქტივისტი. გიორგი მეტრეველი, კულტუროლოგი, კინორეჟისორი, აქტივისტი, დაამთავრა თესეოს კულტურის კვლევების მიმართულებით, თესეო კულტურის კვლევების მიმართულებით, სწავლობდა კინორეჟისურას კავკასიის ახალი კინოსკოლაში, მუშაობდა კინოპროექტებზე, ჩართულია სოციალურ აქტივიზმში. თორნიკი არტკმელაძე, სამართლის მაგისტრი, თესეოს დოქტორანტი, ბიზნეს სამართლის მიმართულების ადვოკატი, მუშაობდა აღსრულების ეროვნულ ბიუროში
საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი. 2012 წლიდან ჩართულია სამოქალაქო აქტივისტსა და სტუდენტურ მოძრაობაში. მე მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო ჩვენ გუნდის წევრებს, უსურომა წარმატება და სერიოზული შრომა ჩვენი ქვეყნის აღმავლობისთვის და ახლა მინდა მათ გადავწე სიტყვა. მადლობა. გრიგოლ. დიდი მადლობა. მე ბედნიერი ვარ, მოხარული ვარ, რომ უერთდები დღეს ამ დიდ ოჯახს, ამ ახალ სიმძიმის ცენტრს, ახალ პოლიტიკურ ცენტრს, ლელოს. ლელო არის დღეს ერთადერთი პროგრესული ალტერნატივა პასუხად აი ამ ჭაობისა, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ 8 წლის მართლობის თავზე. ეს არის ნეპოტიზმის, კორუფციის, განუვითარებლობის და უპერსპექტიობის ჭაობი, რომელიც ხუთავს, რომელიც შექმნა უფრო მეტი სოციალური უსამართლობა, რომელიც შექმნა უფრო მეტი გაჭირვება, უფრო მეტი უიმედობა. ეს არის ჭაობი, რომელიც უნდა დამთავრდეს. ჩვენ, როგორც ლელო, როგორც ახალი პროგრესული ცენტრისტული მოძრაობა, თანხდებით იმაზე, რომ ადამიანი უნდა იყოს მთავარი მიზანი, ადამიანი უნდა იყოს ქვაკუთხედი ჩვენი სახელმწიფოებრიობისა. ჩვენ თანხდებით იმაზე, რომ შრომა, ეკოლოგია და ხარისხი უნდა იყოს დაცული. ჩვენ თანხდებით იმაზე, რომ საქართველო უნდა იყოს ღირსების, ბედნიერების და ხარისხის სანაკებო ნიმუში და თანხდებით იმაზე, რომ არ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში შიმშილობდეს 77,000 ბავშვი. თანხდებით იმაზე, რომ სამარცხვინოა, როდესაც დღეს თელც რეგიონში ყველა ჩვენი მეზობელი გვისწრებს წინ ბედნიერების ინდექსში. საქართველო უნდა იყოს არსებითად, თვისებრივად, რადიკალურად განსხვავებული სახელმწიფო, რადგან ქართველი ხალხი, ქართველი ერი, ამ უნიკალური ისტორიის, უნიკალური კულტურის და უნიკალური შემართების ადამიანები იმსახურებენ, ვიმსახურებთ ბევრად უფრო მეტს და ბევრად უფრო უკეთეს, ვიდრე ამ ორპარტიულმა წრიულობამ, ამ ორპარტიულმა სახადმა, ვიტყოდი, ჩვენ შემოგთავაზა. ამიტომ დადგა დრო ერთობის, დადგა დრო არსებითად ახალი ეთიკური და პროფესიული სტანდარტის და დადგა დრო იმისა, რომ ყველამ ერთად შევცვალოთ ეს ორპარტიული წრიულობა, რომელიც ამ ქვეყანას აბსოლუტურად გადაჭერს უფსკულში და ჩვენ კიდევ ერთხელ ნახეთ გუშინ, თუ რა არის ნამდვილი სახე ქართული ოცნების, თუ რა არის ნამდვილი სახე აი ამ ორპარტიულობაში ჩაკეტილი პოლიტიკური ველის. ჩვენ ნახეთ, როგორ გვართმევენ მომავალს, უკვე არა მხოლოდ ეკონომიკურად და სოციალურად, არამედ ასევე პოლიტიკურად. ჩვენ გვართმევენ დემოკრატიას, გვართმევენ იმედს და გვართმევენ საშუალებას გადავწყვიტოთ ის, თუ როგორ უნდა მართოთ ჩვენივე ქვეყანა. ეს დასრულდება, რადგან გამოჩნდა ლელო და ჩვენ ნახეთ გუშინ ისიც, რომ მათ ეშინიათ ლელოსი, ისინი ხედავენ, თუ რა არის ლელოს ნამდვილი ფასი, ნამდვილი შესაძლებლობა. ჩვენ უკვე ვართ ძალიან ბევრნი, სულ რაღაც თვენახევრის, ორი თვის თავზე და ვიქრებით 7-ჯერ, 10-ჯერ, 20-ჯერ და მერე 40-ჯერ უფრო მეტი შემდეგ თვეებში. ამიტომ ჩვენ გავიმარჯვებთ და ვიტყვით, რომ საქართველოში ცვლილება შესაძლებელია და მოხდება ძალიან მალე. მადლობა. მადლობა. მადლობა, მოგესალმებით. მართალია, მე ბრიტანეთში დავიბადე, გავიზარდე და 7 წლის წინ ჩამოვიდე აქ საცხოვრებლად, როგორც მამუკა მოკვე აღნიშნა, მაგრამ ბუნებრივია, მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, მე ვარ ამ საზოგადოების ნაწილი და ვიზიარებ ამ ჩვენი საზოგადოების აღშფოთებას მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. და ეს არის ჩემთვის ერთი ბიჭი, რომ ჩავერთო ამ პოლიტიკურ საქმიანობაში, ლელოს პარკლებში ვიყო ძალიან აქტიური. დღეს ძალიან ვამაყობ იმით, რომ ამ მოძრაობაში გავწევრიანდი. ფიქრობ, რომ ბევრი ბრძოლა გველის წინ, მაგრამ ჩვენ ამას შევძლებთ. ეს არის სწორედ ეს პლატფორმა, რომელსაც შეუძლია მიაქციოთ სერიოზულ ცვლილებებს ჩვენს ქვეყანაში და გავხედოთ ეს ქვეყანა ადამიანზე მორგებული ქვეყანა, განვითარებაზე მორგებული სახელმწიფო და წარმართება მინდა გისურვოთ ყველას. მადლობა. მადლობა. მოგესალმებით. უკვე 8 წელია, რაც რიგი სტუდენტები ჩართული ვართ სამოქალაქო აქტივიზმში და ჩვენ დავინახეთ იმ ჩაგვრის სისტემური ხასიათი, უსამართლობის, კორუფციის, ნეპოტიზმის, რომელიც ყოველ მოქალაქეზე ახდენს უმძიმეს გავლენას, თესავს უიმედობას, იმედგაცრუებას და აქტივისტები რაღაც დროის განმავლობაში ვიქეცით რიგით
მაუწყებლებად უბედურებისა. უკვე ბრაზი დაგროვილია, უკვე მოსულია დრო ცვლილებების, მოსულია დრო იმისა, რომ ჩვენ გავბედოთ და გადავდგათ ნაბიჯი მომავლისკენ. წლების განმავლობაში ის ნაბიჯები, რაც გადაუდგამს სტუდენტებს, აქტივისტებს, შრომის პოლიტიკისთვის, უსაფრთხოებისთვის, ეკოლოგიისთვის მებრძოლ ადამიანებს, იყო მნიშვნელოვანი, არის მნიშვნელოვანი და იქნება ყოველთვის მნიშვნელოვანი. მე შემთხვევით არ მოვსულვარ აქ ჩანთით, რომლითაც მე შემოვიარე საქართველოს თითქმის ყველა რეგიონი. ეს არის განაცხადი იმაზე, რომ ჩვენ შევდივართ ბრძოლაში, შევდივართ მნიშვნელოვან გადამწყვეტ ომში, სადაც აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ იმისთვის, რომ შევძლოთ არამხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით დავეხმაროთ ჩვენს მოქალაქეებს. მე დარწმუნებული ვარ ამ გამარჯვებაში, დარწმუნებული ვარ და მჯერა, რომ ჩვენ ამ ახალგაზრდებთან და ლელოს გუნდთან ერთად შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი ქვეყანა, დავიბრუნოთ ღირსება და საქართველო, რომელსაც ყოველდღიურად გვართმევენ. გამარჯობა. დღეს აქ ვარ ადამიანებთან ერთად, რომლებთანაც მაკავშირებს ხედვა იმისა, თუ როგორი უნდა იყოს საქართველო, როგორც შემდგარი სახელმწიფო. ჩვენ ირგვლივ უშინაარსო სიცარიელე დამკვიდრდა, რომელიც ჩვენ თავადვე უნდა შევცვალოთ შინაარსით, და ის დაბალი კულტურული იმპერატივი, რომლითაც ვცხოვრობთ, უნდა ავამაღლოთ. ვფიქრობ, კეთილსინდისიერება არის ის ერთადერთი გზა, რომელიც ინდივიდსა თუ ინდივიდების ერთობას დასახულ მიზნამდე მიიყვანს. მიზნამდე, რომელიც ამ ქვეყნის გაჯანსაღებასა და განვითარებაში მდგომარეობს. გმადლობთ. გმადლობთ. როჩით, კიდევ იმას ხარ უნდა? დიდი მადლობა, მეგობრებო, ერთ სურათი გადავიღოთ და წარმატებები ჩვენ. იღოს, კარგად. მადლობა. დიდი მადლობა, მედიას დიდი მადლობა.